Mamuca Gheorghadze, სახალხო პარტიის ლიდერი, ჩაგვერთვება, ბატონ მამუკა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. Თემა, რომელიც დღევანდელი გადაცემის გესმით, ჩემი ხმა. Ჩემი ხმა, მესმით და მინდა ვისარგებლო შემთხვევითა გინეობა მოგილოცოთ და მივესალმოთ სტუმრებს და მეფა მინარინოს მადლი და წყალობი დაგვიფაროს ამ გასაცდელი ჟამს. Bato mamka, ხელისუფლების politica Ucrainastan მიმართებაში, ხელისუფლება მიიჩნევს, რომ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე მისი politica არის pragmatuli, სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, ისედაც ოკუპაციის რეჟიმში მყოფ რუსეთს პირდაპირ ხახაში არ უვარდებიან და სწორ სახელმწიფოებრივ ნაბიჯებს დგამენ. Ucrainis oficiozi აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას და ჩვენი ოპოზიციაც ამბობს, რომ პრორუსულია ეს ხელისუფლება. Ai თქვენი მოსაზრება თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი ეს პირველი კითხვა იქნება თქვენი მისამართით. Დიდი მადლობა. Უპირველეს ყოვლისა მიგვაჩნია რომ საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებაში არ არის სწორი. Მაშინ როდესაც ჩვენს თვალწინ სოფლიო კონფიგურაცია იცვლება. Მაშინ როდესაც დამთავრდა უდიდესი ეპოქა რომელიც მეორე სოფლიო ომის წესრიგზე ჩამოყალიბდა და ახლა იქმნება ახალი. Აი ჩვენ დღეს ფაქტობრივად ჩირგვებში ვზივართ და არაფერს არ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ქართული სახელმწიფო იმ ახალ კონფიგურაციაში ცოტა უკეთესად ჩაჯდეს. Ჩვენ გვახსოვს პირველი მსოფლიო ომის შემდგომ ლიდერთა აქტიურობამ, როგორ შეცვალა დაშლილი იმპერიის საფუძველზე სხვადასხვა ქვეყნის თუნდაც ტერიტორია ავიღოთ, ვიღაცა მოიგო, ვიღაცა წააგო, იმიტომ რომ ლიდერები ვერ აღმოჩნდა სათანადო სიმაღლეზე. Ვიღაცა საერთოდ წაიშალა პოლიტიკური რადარებიდან. Აი ახლა მიდის სხვა პროცესი. Აი ამ პროცესთან მიმართებაში რო არაკეთებს საქართველოს ხელისუფლება არაფერს, ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. Unde am imjelos, imasa dacă am șile bitrom, am sule mă bizdros, rai sadic neba, ce ne ia zgin. Ai dres, tu unde sau vreo, proda sau luri, prorusuli, ai cine ți mațchi, romelice, așcarat cu elas ganari, aliere, buri, rogor, te ertepti sabirțone, manațchi șețuala, tavisi, strategia, lați gamo i hateba, iară sit cu emșim colon. Aramet kmedebe și tundați antida sau luri, sagareu, sacmeta, ministri șețuala, da danișna mis adgilas, ჩინეთის ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც აქვს მჭიდრო პირადი კონტაქტები ამერიკელ პოლიტიკოსებთან და რომელიც არის იმ თეორიის მომხრე, რომ დღეს მსოფლიოს ბედზე ორი სახელმწიფოა პასუხისმგებელი, ამერიკა და ჩინეთი, და მოდი თავაზობთ ამერიკას, განვიხილოთ რუსეთი როგორც მონაწილე რეგიონულ დონეზე სახელმწიფო, რა თქმა უნდა, მას აქვს ჯერ კიდე იმის შესაძლებლობა, რომ სადღაც წერტილოვანი შეიძლება ძალიან. ბატონ მამუკა, შორს წაგვიყვანს ეს დიდი გეოპოლიტიკა. მეტი რა გააკეთოს ხელისუფლებამ, შეიტანა კანდიდატის სტატუსზე განაცხადი, დაიწყო 12 პუნქტიან სარეკომენდაციო ნაწილზე მუშაობა, აგერ ევროსაბჭოს რეზოლუცია რეფორმების თვალსაზრისით, ყველა საერთაშორისო აქტში რუსეთის წინააღმდეგ გამოვიდა, მხარი დაუჭირა ევროპას. Მეტი რას ითხოვთ? Ანუ აი მუდმივი გამოცდილება ამ რიტორიკის, მოდით მე სხვანაირად, როგორც ხვათაობის შვილი დაგისვავთ კითხვას, მუდმივად იძლეოდა ყოველ 10 წელიწადში ომს. Იქნება ეს პოლიტიკა უფრო ამართლებს იმ რეგიონალური გადაწყვეტილებით, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით? Არის ახლა ამ კითხვასაც აქვს ლეგიტიმაციის საფუძველი, ხო? ლეგიტიმური უფლება დაისვას. Ai სოფლიო პოლიტიკურმა აზროვნებამ, მათ შორის ქართულმა პოლიტიკურმა აზროვნებამ, ამის პასუხები დიდი ხანია შეიმუშავა. Აქ რიტორიკაში არ არის საუბარი, აქ არის საუბარი სახელმწიფოს ინსტიტუციონალურ მშენებლობაში. როდესაც რუსებმა კოსმოსში გაუშვეს რაკეტა, კენედი მთავრობა შეკრიბა და განათლების სისტემის რეფორმაზე დაიწყო საუბარი. აქ არის პრობლემა. Ამიტომ რიტორიკაში კი არ არის პრობლემა. Ჩვენ 30 წლის განმავლობაში ვერ მოვახერხეთ ვერც ერთი ინსტიტუტის კაცრად ფუნქციონირებადი ინსტიტუტის შექმნა. Რუსეთი და ვინმე გვიშლის ხელს, რომ თვითმმართველობა ქონდეს ქვეყანაში? Ვინ გიშლის ხელს, რომ ჩავატაროთ ნორმალური არჩევნები? Ვინ გიშლის ხელს, რომ ნორმალური სასამართლო ქონდეს, რომ მედია პოლიტიკური პოლარიზმი იყოს ქვეყანაში? Ვინ გიშლის ხელს, რომ ასეთი პოლარიზება არ იყოს? Ანუ საქმე რაში არის? საქმე არის იმაში, რომ ჩვენ რიტორიკაზე, სიტყვებზე, ვერბალურ ნაწილზე უფრო ამახვილებთ ყურადღებას, ვიდრე საქმეზე.
საქმეს რაც შეეხება, აი კონკრეტულად დაგისვავთ მაშინ. საქმეა გადასაწყვეტი ხელისუფლების მიხელ სააკაშვილის кейსი. ევროპელები გვეუბნებიან, რომ უნდა გაუშვათ ჰუმანიტარული მიზნით, ნუ ევროპარლამენტარების ნაწილი, რა თქმა უნდა. Ოცნება ამბობს, რომ მე კანონს ვასრულებ, საქმით ვარ კანონდამცველი და კონკრეტულ დანაშაულებებზე მისჯილი აქვს სასამართლოს. Როგორი სასამართლო ჩვენ გვაქვს? Აი ასეთ სასამართლოს. Უნდა გაუშვას ხელისუფლება? Აი მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მე ნამდვილად არ მივეკუთვნები სააკაშვილის ამ მხარდაჭერას და არც გულშემატკივარს, როგორც პოლიტიკოსის. Არადამაჯერებელია შემთხვევის ყველა ეს სასამართლო. Არადამაჯერებელია. Არის პროცედურული დარღვევებით. Ანუ მთელი მსოფლიო შეთანხმებულია, რომ პროცედურებს დემოკრატიაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Პროცედურული დარღვევებით არის, რომელიც აჩენს გაცდას, რომ ეს სასამართლო არის პოლიტიკურად მიკერძოებული. Შემდეგ მეორე მომენტი. Რასაც სიტყვით ლაპარაკობს ხელისუფლება, ის სასამართლო პროცესებზე არ აისახება. Როცა ჩვენ საუბრობთ ძალიან ბევრ რამეს და მათ შორის მეც მაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ წარიმართა 2008 წლის ომი, როგორ იყო სხვა საკითხები, ის დარბევის თემები, პოლიტიკური ინფრასტრუქტურის ხელოვნური ნგრევა. Ამაზე კი არ არის საუბარი. Არამედ საუბარია ისეთ თემებზე, რომელიც ცივილიზებული სამყაროსთვის და როგორიცაა ჩვენთვისაც გაუგებარია. Შემდეგ მეორე მომენტი, ჯანმრთელობის თემა. Acum, როგორ შეიძლება 21 საუკუნეში ვინმე ციხეში წავების მომხრე იყოს, ვინმე ტოვებდეს თუნდაც იმის განცდას, რომ აქ პოლიტიკურ ანგარიშტორებას აქვს ადგილი, ან ისეთი სასამართლო შექმენი, რომელიც ეჭვებს მოხსნის, ან და მოიქეცი ისე, რომელიც ქვეყანაში განუხტავს სიტუაციას და ჯანსაღ პოლიტიკურ პროცესებს დაუძებს სათავეს. Ჩვენ მე მექნება პირადად განსა, რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად არის. Რომ ჩვენ ამ საკითხებზე ვილაპარაკოთ, რა გნა რაღაც სააკაშვილი ავათ, როგორ უნდა გავცეთ მე პასუხი სააკაშვილის ამთავრობის მდგომარეობაზე? Ვერ გავცეთ, ამიტომ აზრი არ აქვს ჩემთან ამ საუბარს, მაგრამ ის კი ნამდვილად ვიცი, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ტემპერატურა აიწიოს იქ, სადაც ასაწევი არ არის. Რომ მოსახლეობის განწყობები იყოს ისეთი ნიჰილისტური, რომ ხელი ჩაიქნიოს ყველაფერზე, რომ გადავნაწილდეთ ორ ნაწილად, მკვლელებად და დამნაშავის დამცველებად, და ეს მიგვაჩნია პოლიტიკა და ეს არ არის პოლიტიკა. Აქედან გამომდინარე, ამას ყველაფერს ხელისუფლება, აი ამ თამაშს ხელისუფლება გვთამაშობს. ჩვენი ამოცანაა ყველასი, რომ ამ თამაში არ აუყვეთ, გადავიყვანოთ რეალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში და იქნებ როგორმე მოახერხოთ, რომ მივხედოთ ჩვენ ქვეყანას. Მადლობა.